დავბოლდეთ და წავიდეთ. მომე, მომე. შენ გეყოფა რა? იქ. კარგია. ნახე ბიჭო, მომეცი რა ერთი. მომეწოდე. მე არა მეშინია იმ ზღვის, ჩემი იარაღი ცის სვრის. ეს შენ, ზურიკო. შენ. ძმა ხარ გიო. ვიცი. შეინახე რა? ჩაიდე არ გაგივარდეს. არ გამივარდება. იარაღიც მაქვს. ვატო ერთი მოქოქი? წავედით, ჩემიც აქ არის. აუწიეთ მაგიდე. მოვედით. აი. აა, რა ქენით? მოიტანეთ? არა. არა. შეიჭამა რა. როგორ თუ შეიჭამა? ვისი ფული შეიჭამა, ბიჭო? შენ მომისმინე ერთი წუთი. რა დღეში ხარ ბიჭო? ჩვენის ფული დაგვეხარჯა. ფიზიკურად აღარ არის. აქ მარტო მაგისთვის მოხვედი? მაგ სიფათებზე რომ გიყურებთ, უფრო მეტი სულელები ყოფილხარ. მე რა მეგონა იმაზე მეტი. იცი რა? ლაშას იცი რისი თქმა უნდა და განა არაო. ვერაო. დაიხარჯა ეგ ფული, მანქანები, ქალები. ფაფუ. მე სულ მკიდია სად დაიხარჯა ეგ ფული. ფულს მოიტანთ, ბიჭო. გაიგეთ? აუ ჩვენ სულ მკიდია ჩვენ რა. მკიდია რა. ფული აღარ ფული აღარ არის რა. მორჩა რა. თქვენ მე სკოლის დირექტორი ხო არ გონივართ ბიჭო? რა არ გაქვთ ბიჭო? რა არა გაქვთ ბიჭო? ვისი მიგაქვთ ბიჭო? ჩემთან აქეთ მოაქვთ ფული. თქვენ გინდათ ჩემი ფული წაიღოთ? აქ როგორ მოხვედით ეგრე? არც წამალი, არც ფული, ახვრებო. გვეკაიფებით ბიჭო? როგორ გაბედეთ აქ მოსვლა თქვენი? ცოტა აზე მოდი ბიჭო. შენ მოიხედე ეგეთ. შენ დამიწყნარდი. ე. ბავშვებივით ბაზრობთ ბიჭო. დააშავეთ და არ გინდათ პასუხი აგოთ არა? რაღაც სისულელეებს ამბობთ და თქვენზე უფროს ხალხს ეუზრდელებით. არ აქვთ სხვენიათ? რამდენიც არ უნდა ვილაპარაკოთ, ჩვენ აქ ვერაფერს შევცვლით. ამ საქმეს აღარაფერი არ ეშველება. ამდენ ფულს და თუნდაც წამალს ვერსაიდან ვეღარ მოვიტანთ. არა გვაქვს და ვერ გაძლევთ. შენა, როდის იყო მკვდრებს ვინმეს და რამე მიქონდათ? არასდროს. არასდროს. აი შეხედე, ხუთი მკვდარია. 1, 2, 3, 4, 5. თვითონ დაიბრიდეთ თავები და რაც შენ ბრალია. გაგაქრობთ ბიჭო. ხუთივეს გაგაქრობთ. შენ ბოლოსთვის შემოგინახავ, შენ ნაბოზარო. ვის? შენ. ბიჭო? ბიჭო. გავედი! ნახავ. მივდივარ. ნახავ. ნახავ.